გამარჯობათ, მოგზანდით. დავათვალიეროთ ვოლდაურის ეთნოგრაფიული მუზეუმი, ბატონი არჩილი მაკარაძის სახელობის მუზეუმია, დღესდღეობით ეს მუზეუმი. ორი წელია, რაც სახელი მიენიჭა არჩილი მაკარაძის. ბატონი არჩილი ბრძანდებოდა მამაჩემი, თავისი ხელით, თავისი შრომით შექმნა ეს მუზეუმი, რათა ყველას ენახა, რომ ჩვენი თაობები რას აკეთებდა ამ სოფელში, რითი მოიტანა დღევანდელობა. Მეზობლად გვერდზე ლომან ეფენ ქარცივაძე ცხოვრობდა, ესეთი პიროვნება, რომელმაც პირველი დიდი წვლილი შეიტანა მოაჯირობის პერიოდში. Რამოდენიმე ადამიანი გემებზე რო იტვირთებოდნენ და მიდიოდნენ თურქეთში გადასასახლებლად, ანუ ამ ადამიანმა ჩამოასახლა, ჩამოიყვანა ისევ და დააბრუნა თავის კუთხეში, რომ ეს სოფელი არ დაკარგულიყო და თავის სახლთან არის ამოღებული ეს ნივთი ქვა, რომელიც დასრულდება მეათე, მეთერთმეტე საუკუნით. ჩვენი ძველი ყოფიდან ყოფილა ისე, რომ საღამოს რო სტუმრად რო მიდიოდნენ ერთმანეთთან, ამ ბუხრის ქვაში დაანთობდნენ ცეცხლს და კარტოფილი მჭადი და ესეთი რაღაცები იხარშებოდა. მერე ერთმანეთს რაღაც თავის აზრებს უზიარებდნენ, ღაზლა წინდას რო უძახიან, წინდებს ქსოვდნენ, მზითევს ამზადებდნენ. და რაც შეეხება აი ამ ნივთს, ეს ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია და განსაკუთრებული, იმიტომ რომ ტრადიციულად არის შემორჩენილი ეს ნივთი. ანუ სიძე რო ოჯახში შემოდიოდა, ამ ნივთს, ანუ აქა განსხვავებულად, რა თქმა უნდა, მჭადი ცხვებოდა. ოღონდ ეს რაღაცა ისეთი მისართმევი იყო, რომ აქ გამომცხვარი ჭადი დიდ პატივს იწვევდა იმ პერიოდში. ეს არის ჩვეულებრივი ჩვენებური ნალია, სადაც მთელი წლის სამუშაო ნამუშევარი ყანაში, სიმინდი, კარტოფილი და ესე შემდეგ ინახებოდა ნალიაში. არც ზედმეტი სითბო უნდა იყოს, არც ზედმეტი სიცივე უნდა იყოს, რომ არ გაფუჭდეს ის, რაზეც მუშაობ. აქ რაც წყვია ეს ნივთები არის, სახლები ხის შენობაზე მუშაობა როცა დაიწყეს ჩვენმა წინაპრებმა აქა, თუნდაც ჩემი სახლი და ხის სახლი რაც არის ოლადაურში, მაშინ არ იყო იმ ხელა რაღაცა განვითარებული პერიოდები, რომ სახერხი ეხ დღევანდელ სახერხს რო რაღაცა თავისი ელექტრო მისი სირბილე რო ქონდა, თავიანთი ხელით ესეთი ნიუთებით ორ სამსართულიან სახლებს აშენებდა და ამას ჭირდებოდა დიდი შრომა და ამას პლუს ამ შრომაში იღებდა მთელი სოფელი მონაწილეობას. საინტერესო ისა, რომ თავიანთი ლამაზი ტრადიცია ქონდათ სამეზობლოში, ვინ სახლს იშენებდა არ უნდოდა აბატიშება და არ უნდოდა თხოვნა, რომ უნდა დამეხმარო. თავიანთი ნებით სურვილით მიდიოდნენ და იღებდნენ მონაწილეობას. ეს ძალიან ძველი ნივთია, ოღონდა ძალიან საინტერესო. აქ ნიშნავს იმას, რომ ძველად ჩვეულებრივად ხარ რო ერთმანეთს ულოცავთ ახალ წელს და რამე დღესასწაულს, ხო? ვისაც რაც ქონდა საშუალება, რა თქმა უნდა, ტკბილეულობა ამ ნივთში ჩააწყო და ცოტა ისეთ გამორჩეულ ადამიანს ნახავდნენ, ვისაც მეტი ეთქვებოდა და ის ადამიანი მივიდოდა და ამ ადამიანს მიყვებოდა ყველა, რომ ვითო ესეთი რაღაცა საჩუქრის ვარიანტი. ეს არის ცნობილი ვარია. ვარიასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ვარიაში ადამიანი როცა სოფლის მეურნეობას მიყვები, ყველაფერი არის დამოკიდებული იმაზე, რომ რანაირად შეიძლება რაღაცა შედეგი რო დადო შენ მაგ ყოფით. ძე ჩვეულებრივად იხდება, მერე მაწონი კეთდება და იმ მაწონიდან შეიძლება გამოიღო კარაქი. ეს აქ ამას დანიშნულება. ეს არის ყველაზე განსაკუთრებული კიდე ამ ხიზრით, ამას ქვია ხიზარი, ხერხი არა, ამას ქვია ხიზარი. ამ ხიზრით არის გახერხილი ყველა ხის აშენებული სახლი ამ სოფელში კი არა და საერთო ზემუნთიან აჭარაში. დაახლოებით ერთ საუკუნის ნივთია და წარმოიდგინეთ თქვენ ახლა რამხელა დამუშავება ჭირდება ამ ყველაფერს. საინტერესო იქნება ის, რომ ყველამ ერთმანეთის წარმოშობა, წარმომავლობა და ჩვენი წინაპრების ისტორია რო უფრო ნათლად და მისაღებად რო ვიცოდეთ.